Hey, salve vieperi, voi se Mike iet quentan ragat com on mobi sal mobit. Morig vape mi mochi moshi, morig video shi, morig rat com da igi viarxe Roblox Waves. Da che che bat trema de videos princip shi tres quaux. Sitris mi mochi la cartuli sitris da ise jokeris sitreps mi mochi la tres. Quekne ba erti zueli me umari ese utkat da erti shedarbit axali shedarbit ki al sak mod axali sitre. Madloba ჯოკერს, რა თქმა უნდა, სიტყვებისთვის და მოდი დავიწყოთ ძველი სიტყვით, რომელიც არც ისე ძველი, მაგრამ მეორე სიტყვასთან შედარებით ძველი სიტყვა გამოდის, იმიტომ რომ კარგი ხანია ჯოკერს აქვს ეს სიტყვა თავის, ესე ვთქვათ, ხაში. ეს არის პინკ ლიმონათი, პირველი სიტყვა, რომელსაც მივხვდით. შეამჩნევთ ალბათ, რომ ნახევარს გავწდი უკვე, რადგან რძეების მერე ძალიან მომეწონა. უფრო მილკი ტიპი გავიჩიტე ამ ბოლო დროს სითხეებში, არა მარტო ამ ბოლო დროს, ძირითადად მარცხი რძე და რაღაცები და შეუბერე ჩვეულებრივად ძალიან პინკ ლიმონათი, რომელიც რეალურად არის პინკ ლიმონათი, მარცხი ლიმონი და კიდევ რაღაც პატარ-პატარა ხილები, როგორც ვიცი, ძირითად გემოს, რა თქმა უნდა, მარცხის და ლიმონის სასტოვებს. გვისხია არეულ აპარატებში, რადგან თანაბრად გაიხსნა სითხე და გითხრა თუ რა და როგორია, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და კიდევ ერთხელ გავცემ ხშირად დასმულ შეკითხვას პასუხს, ქართულ რომელ სითხეებს მიჩევო. ბევრს ვერ გირჩევთ, პირდაპირ გეტყვით რომ არის რამოდენიმე რაც მომწონს. ჯოკერის სითხეები მომწონს ძალიან, თუმცა ზოგი კარგი სიძახის, ზოგი ცუც. ეს ყველა სითხეზე ეგრეა და ყველა კომპანიაზე ეგრეა. ისმოუკის სითხეები ძალიან მომწონს, თუმცა ზოგს ეგეც არ მომწონს. ელიენის სითხეები, ელიენს ვეიპერ ხო თუ რაღაც, ძალიან ერთი პერიოდი ვაორთქლებდი, მაგრამ მე შევამჩნიე, რომ ზედმეტად თხელია სითხე, იმის მიუხედავად რა წელია 70-30-ზე, ჩემთვის თხელი იყო, არა მარტო ჩემთვის, ნუ აი ამაზეც ხვდებოდი, რომ სითხე თხელი იყო. არის Magic Cloud-ი, ძალიან ბევრია. ზოგს ის მოწონს, ზოგს ეს მოწონს, არ ვიცი, ეგ თქვენზეა დამოკიდებული, რას გასინჯავთ. პირადი ჩემი რეკომენდაცია Joker's და Ismox-ს. მეტის რეკომენდაციას ვერ მოგცემთ, რადგან თითქმის ყველა სითხე, მაგრამ ყველა რეალურად ფიზიკურად არ მაქვს გასინჯული, მაგრამ უმეტესი ქართული სითხე თითო მინიმუმ გასინჯული მაქვს და მაგითო ვიძახი ჯოკერი და ისმოუკი. მეც ესე იგი მე მაქვს რაღაც ქართულება, არ მომეწონა. თუმცა ეს არის ჩემი, მხოლოდ ჩემი პირადი აზრი. ყველა კომპანიას, ვინც სითხეს უშვებს, მადლობას ვეუბნები, რომ საქართველოში არსებობს რაღაც სითხის ბაზა, ნუ იმას აღარ ვეთქვი, ვინ როგორ ასხავს. ყველა მტავის გულს ჩაიხედოს. ჯოკერის პინკ ლიმონათი, ლიმონი, მარცვლი და გემრიელობა მისხია Dragon's Pro-ში, ძალიან ჩვეულებრივ PMP disposable აუზი, ჩვეულებრივ Dragon's PMP coil-ით, ყველაზე სტანდარტული რაც ვიპოვე უცებ, რომ მაინც და მაინც სპირალზე არ გავსინჯო და რომ გავიგო სტანდარტზე, როგორი გემოზის ამ სიტყვის. წავედით. ამაში მისხია პინკ ლიმონათი. ესეც ჩვეულებრივი What of us next mini sabom avzia aranairi erdi aranairi erdi chorobrivi avs es pink limonati rogori sitkhia pink limonati khanakhit zaan rtulia kide ertkhel vetqda qela sitkhis video mimkhiloshi vetqda zaan rtulia ro gadmogtset tu ras vaortkleb radgan qovts individualuri ikneba zox is ar moetsoneba zox es pink limonati aris marzqi ლიმონი, რა თქმა უნდა, რაც არის, თუმცა როცა აორთქლებ, წარმოგენა არ გაქვს რას აორთქლებ, მაგრამ მოგწონს. იდეალურია, როცა მოგინდება ხილი, როცა არ გინდა ერთი კონკრეტული ხილი, ზუსტად მაგიტოა ეს ნაზავი, რომ აი მარწყვით თვითონ სიტყვას აძლევს ლიმონი ცოტა სიმჟავეს და აი ერთად იმდენად კარგად არის არომატი დასმული. და ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი სიტყვია ჯოკრის ხაში, ბოლო პერიოდი ძალიან ვეჯექი აი ამას. ჩემი საყვარელი ნომერ პირველი სიტყვა დღემდე ჯოკერის, მაგრამ არის მილკი, რადგან არის სტრობელი მილკი მარცხი და რძე. და აი ამის მერე ეს იყო ჩემთვის შუება, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ რძის და ყველანაირი რძის დანამატის გარეშე პინკ ლიმონათი. მარცხი, ლიმონი, იდეალური კომბო. მარცხი არის ვეიპინგის გადარჩენელი და ლიმონი მე მიყვარს. სამომცად იდეალური. რა შეიძლება მეორე სიტყვეს? მეორე სიტყვე არის ესე ვიტყვი, ბოლო 4 გამოსულ სითხიდან ერთ-ერთი, თუ ჯოკერმა კიდე არ გამოუშვა, მართლა ვერ ვასწრებ ოღონდ. სითხე, რომელიც მე ვურჩიე ერთ ჩემ მეგობარს, რომელმაც ჩემამდე შეიძინა, გასინჯა და არ მოეწონა და მე 100%-ით ვიყავი დარწმუნებული, რომ მე მომეწონებოდა და ზუსტად ეს უთხარი, ჯერ არ მაქვს გასინჯული, თუ გინდა სხვა რამე გასინჯეთქო და არა, მაინც გასინჯა, არ მოეწონა, თუმცა მე ვიცოდი, რომ მომეწონებოდა და აქ ხას უსვავ იმას, რომ
იმას რო არ მოიწონა, ყველას გემოვნება არის ინდივიდუალური. მე გავგიჟდი, ისე მომეწონა მართლა. ეს არის ბოტლიზომასაც ეტყობა, მე მგონი მე როგორ მომეწონა. ენზიტი ხაზიდან ჯოკერის ბლუბერი ლიმონი, რომელიც ერთ-ერთი არის ბლუბერი და ლიმონი, ანალოგიური სიტყვა ბლუბერის, ლიმონის სიმჟავე, ვისაც ლიმონის სითხეები მოგწონთ, აი მართლა ძალიან გემრიელია. ამ სითხემ გამახსენა ერთი პრემიუმ სითხე, ბოთლი თუ იპოვე მოვიტან ეხლავე. ხო, რას გავს ჯოკერის სითხე? არ ვიცი, ეს მე ეჭვება ვინმეს კონდეთ გასინჯული, მაგრამ პირადად გაჩვენებ დრისი ასოციაცია გამოიწვია ჩემში. ეს სითხეები ალბათ გახსოვთ, მე მქონდა გამოწერილი პრემიუმ სითხეება და გავრისკე, ზუსტად ეს არის ბლუ რესპერი ლიმონი იყო და ეს სითხე იყო ჩემი ყოველდღიური სითხე. აი იმდენად მომწონდა, ეს არის პროფეტის პრემიუმ ხაზიდან, ორიანი ფაქი იყო, 2x60. ამ სითხეზე გავგიჟდი, ისე მომეწონა და აი ვისაც ამ სითხეების მიმოხილვა ნანახი გაქვთ და გაინტერესებთ დაახლოებით რა გემოზეა, აი ქართული ჯოკერი, ბლუბერი, ლიმონი. ერთ-ერთი გემოს ხა ვერ გადმოსცემს, იქიდან დავიწყოთ, რომ ეს არის პრემიუმ სითხე, მზადდება პრემიუმ ბაზაზე, აძველებენ თავის, რა ვიცი, ბეურ ფულ გადახდელიან საწყობში რაღაცებს გამოდის, მაგრამ არაფრით არ ჩამოუვარდება. და რომელ პრემიუმზეა საუბარი, როცა უმეტესობამ გამოწერა არ იცით, ან გამოწერა არ გინდათ და გინდათ საქართველოში შეძენა. ხო და იდეალური ალტერნატივა ფასით, ყველაფრით, ყველა ზომის ბოჭში 60-იანშიც, ნუ ეს არის 100-იანი, თუ 100-იანი, არ ვიცი, უფრო 100-იანი, ხო. ეს მისხია აი ამაში. Drag is disposable lousy, drag S Pro, ჩაოლებდივი draggy PMP coil. წავა. პირველი მე ნაფაზის ჩატანაზე და ორთქლის გამოშვებაზე, აი ცირედი ლიმნის სკენა რა, აი ცოტა სიმჟავე. მე რა თქმა უნდა ბოლოს სკენ, როცა უშვებთ უკვე ბლუბერის სიტკბო და აი არ ვიცი, ძალიან მომწონს მე. აი როცა იქნება ჯოკერის სიტყვა ცუდი, დედას ფისავარ გამოვალდა ვიტყვი, რომ ეს იყო ცუდი, მე არ მომეწონა. თქვენ შეიძლება მოგეწონოთ ან პირიქით, აი მაგალითად ეს ხო არ მოეწონა ერთ მომხმარებელს, მე მომეწონა. ინდივიდუალურია. გასინჯეთ ხალხო. რა ვიცი, ვისაც სურვილი გაქვთ, ვისაც და გაინტერესებთ, გასინჯეთ, მე ძალიან მომეწონა. ამ ორი და რომელი მირჩევნია, თქო, ეს ცოტა რთული კითხვა, მაგრამ ალბათ ეს, იმიტომ რომ მე მიყვარს ბლუბერი და ლიმონი ერთად. მე ზოგადად ლიმნის სითხეები მიყვარს, მარცვლიც მიყვარს, მაგრამ მარცვლიდაც შევამჩნიე, რომ ზესთან ერთად უფრო გემრიელია. თუმცა მადლობა ჯოკერს ორივე სითხისთვის, ორივე ძალიან გემრიელია. თუ თქვენც ჩემნაირი ხართ და ხშირად ზიხართ რძის სითხეებზე და მოგბეზდათ და გინდათ გასინჯოთ ხილი, ისეთი ხილი, რომელიც აჭელი არ იქნება და დიდი მიქსი არ იქნება, აგერ თქვენთვის ორი იდეალური სითხე მეკობრებო, მარცვლი და ლიმონი და ბლუბერი და ლიმონი. რა თქმა უნდა, ლიმონი თუ გიყვართ, რადგან ამ სითხეების მუღამი ლიმონია, ბლუბერი და მარცვლი იქით-აქეთ არის დამატება. ჩემთვის ესეა ყოველ შემთხვევაში. ამაში უფრო მეტად იგრძნობა მარცვლი, ვიდრე ამაში ბლუბერი. ამიც უレス იყო მეგობრებო, 33 და 44 სითხეს არ მიმოვიხილავ, იმიტომ რომ ჯერს ერთი დიდი ვიდეო გამოვა და მეორეც. მასალა ძალიან შეუპრესავ და არ მინდა რომ ძალიან ბევრი სითხე მოგაყაროთ, რომ ზოგი არ იყიდი, ზოგი ვერ იყიდი 5 სითხეს, 6 სითხეს, თითო ან ორ-ორი ჯოკრის სითხის და არა მარტო ჯოკრის სითხის სხვადასხვა სითხეების მიმოხილვა შემოგთავაზებთ ხოლმე. პრემიუმებს შეიძლება თითო ვიდეოს დავუთ, მო არ ვიცი. PS, ამ თვეში, ამ თვის ბოლომდე ველოდები პრემიუმ სითხეებს დაახლოებით 3-4-ს მინიმუმ. და მაგათი მიმოხილვაც იქნება თავისი ყველაფრით. მადლობა ჯოკერს სიტყვებისთვის. თქვენთან ერთად იყო არის და იქნება მაიკი. მომავალში ხვედრამდე. Peace.